მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვიმყოფებით გლდანში, კერძოდ გლდანის დიდ ტბაზე. მოგეხსენებათ, გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეხვდებოდათ Facebook-ზე განცხადებები, რომ ამ ტბას სჭირდებოდა ძალიან დახმარება, დაშრა, ფაქტობრივად განადგურდა, წყლის ზედაპირი თითქმის არ იყო, ჩაჭაობდა. და დღეს ვიყოფები გლდანის ტბების საინიციატივო ჯგუფთან ერთად. გიორგი მულაძე გახლავთ ამ ყველაფრის ინიციატორი, თავიკაცი ესე რომ ვთქვათ და დღეს ვისაუბრებთ თუ რა ღონისძიებები არის გასაკეთებელი, რომ ამ ტბას შეუნარჩუნოთ სიცოცხლე. გიორგი, გთხოვთ, გავაცნოთ თქვენი თავი და ვისაუბროთ რამხელა შრომა და რამხელა წვლილი გაქვთ შეტანილი კონკრეტულად ტბის მადლობა ირაკლი, მადლობა. განვითარებაში. კი ბატონო. მოკლედ, მეგობრებო, ბევრს გეცოდინებათ უკვე, ვინც დღეს გაიგებთ დასაწყისიდან გეტყვით, რომ 2 წლის წინ ვიზუალურად ტბას შეეწყო უკვე დაჭაობება და შრობა, რაზეც უკვე ხალხის ძალიან დიდი პროტესტი დაიწყო. არაერთი ადამიანი სოციალური ქსელით გამოხატავდა თავის პოზიციას, რომ ეს მისთვის ძვირფასი ადგილია და ისევე როგორც თითოეული ჩვენთაგანისთვის. მერე უკვე ამ ყველაფერმა მიიღო გარკვეულწილად შეკრება მანიფესტაციების სახე, რომ ხალხი აფიქსირებდა მათ შორის ქუჩაში გამოსვლით, დადგომით, პლაკატებით, ბავშვები სახლში ხატავდნენ ტბას, რომ მათთვის ეს მნიშვნელოვანია, მშობლები მხარს უჭერდნენ და ასე შემდეგ. ამ სოციალურმა ესეთმა აქტიურობამ მიგვიყვანა იქამდე, რომ ჩაერთო ქალაქის ხელისუფლება და უკვე მიეწოდება შარშანდელი სექტემბრიდან წყალი ტბას ბოდონაღმაღელის არხიდან და ტბა ივსება არაგვის სუფთა წყლით. ამ ეტაპზე სამწუხაროდ ისევ მძიმე მდგომარეობა გვაქვს უშუალო ზედაპირზე, თუმცა წყლის მასა საგრძნობლად გაზრდილია, ეს თვალნათელია, ვინც თვალს ადევნებს ამ ტბას და მის მდგომარეობას წყალუხობის თვალსაზრისით, თუმცა გვაქვს ისევ დაჭაობებასთან საქმე და ამასთან საბრძოლველად გამა კონსალტინგმა, რომლის კვლევის შედეგადაც წყალი შეუშვით ტბაში, ასევე გარდა წყლის შეშვებისა გვირჩია, რომ გაგვეშვა კონკრეტული სახეობის თევზები, არის ეს ამური, სქელშუბლა და კიდევ რამოდენიმე სახეობა, რომელიც ჩამოთვლილია უშუალოდ კვლევაში. და ჩვენ მოვახდინეთ პირველი ეტაპის გაშვება ტბაში. იდეაში ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ თევზი არის ის, რამაც უნდა გადაარჩინოს და გაწმინდოს ეს ტბა. როგორც კვლევაშია მოცემული და შესაბამისად ამ გეგმას მივყვებით. ეხლა ჩემთან ერთად ხედავთ ადამიანებს, რომელთან ერთადაც დასაწყისის დღიდან ვარ ჩართული ამ ამბებში და თითოეული თანაბრად მნიშვნელოვნები ვართ, როგორც ჩვენ ისევე ნებისმიერი აქტიური მოქალაქე ხალხს ხედავ, რომელსაც ერთ პოსტს არტოვებს, ერთ სურათს არტოვებს, რაც სოციალურ ქსელში იდება, რომ ან არ დაალაიქოს, ან არ დააკომენტაროს და მუდმივად სულ მზად არიან, რომ გამოვიდნენ, რა ნებისმიერი ტიპის შეკრება იქნება, ეს იქნება დასუფთავების აქციები, რომელიც არაერთხელ ჩავატარეთ. მოკლედ ხალხი ძალიან დაინტერესებულია და მათ გულით ტკივათ ამ ტბაზე. ეხლა კარგად მოგეხსენებათ, რომ სულ 4 ტბა გვაქვს, ხო? ეხლა თბილისის წყალსაცავი ვარ თქვა, თბილისის ზღვას გულისხმობ, ხო? გვაქვს კუს ტბა, ლისის ტბა, გდანის პატარა ტბა, რომელიც ეხლა წესრიგდება და გვაქვს გდანის დიდი ტბა. ეს მასშტაბით ყველაზე დიდი ტბაა ჩვენს უკან, რომელსაც ხედავთ გდანის დიდი ტბას. ამიტომ ეხლა ბუნებრივია, რომ ამ ხელაობას გვეძვირფასება, გვჭირდება, გვინდა და ამიტომ ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, რომ რაც შეიძლება აქტიური, ესეთი დაინტერესებული კეთილშობილი ადამიანები, საზოგადოებაზე ორიენტირებული ადამიანები მოვიზიდოთ ჩვენ გვერდით და საბოლოო ჯამში ყველამ ერთად, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ნები და ჩართულობით მივახციოთ იმას, რომ აქ ქონდეს მშვენიერი სარეკრეაციო სივრცე და არა ესეთი მძიმე სურათი, რაც ეხლა ვხედავთ. ეს არის რაც ესე შემიძლია მოკლედ გითხრათ. მადლობა ამოწურავ ინფორმაციისთვის. მარტივად რო ვთქვათ, გაქვთ და გვაქვს ლიცენზია თევზის გაშვების. არ არის ისეთი მარტივი, ხო, ერთი პერიოდი როგორც მითხრეს. ერთი გაშვება. არა, ისაუბრეთ. კი. რაც შეგიძლია შენ განმარტო იმაზე ნებართვის საკითხზე, მაგრამ პრინციპში შემიძლია დავამატო, რომ ესე იგი, როგორც თქვი, ერთი გაშვება უკვე გავუშვით, ძირითადად ის სქელშუბლა სახეობა, ასევე ეგრეთ წოდებული კობრის სახეობა და ეხლა ძირითადად არის ასევე საჭიროება. ასევე არის საჭიროება, რა თქმა უნდა, მასობრივად თეთრი ამურის შესახლების, რომ ტბა გაწმინდოს. ეს ყველაფერი ეფუძნება დასკვნას, რომელიც არის ოფიციალურად იქტიოლოგების მიერ დაწერილი, გამა კონსალტინგის მიერ
და არის მხედველობაში მიღებული და დადასტურებული გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ. რის მიხედვითაც გვაქვს ოფიციალური ნებართვა ამ სახეობის თევზების ტბას შესახლების. ამის გამო და ეგრეთ წოდებული crowdfunding-ი მოხდა, ანუ ხალხში გლდანის მოსახლეობისგან მოხდა ჩართულობა ფინანსური კუთხით და ბავშვებმა, არაერთი სკოლის კლასის ბავშვებმა ააგროვეს თანხები ლარლარობით, ორ-ორლარობით და ასე შემდეგ და ეს ირიცხებოდა ამ ფონდში გათევზიანების და პირველი ეტაპი, როგორც გითხარით, წარმატებით ჩავატარეთ. ვემზადებით მეორე ეტაპისთვის შემოდგომაზე, რადგან ამ ეტაპზე სავდგან ზაფხულის ცხელი დღეებია გვირჩი ეს რომ თავი შევგეკავებინა და მეორე ეტაპი უკვე განხორციელდება ალბათ სექტემბერი, ოქტომბრის პერიოდში. ნუ რა თქმა უნდა ეს მოიცავს ძირითადად თეთრი ამურის შესახლებას უშუალოდ. მოსახლეობა არის ჩართული და მართლა უნდა ნახოთ როგორ საინტერესოა ხოლმე ვისაც როგორ უხერხდება ზოგი 60 რიცხვავს, ზოგი ლარს რიცხვავს, ზოგი ლარნახევარს და საყვარელ ხოლმე მე-7 კლასელები, მე-6 კლასელები, მე-5 კლასელები ბავშვები, რომლებიც აქ მარტო ეს კი არა რომ ლარლარი აგროვეს, ეს ბავშვები როცა დასუფთავება იყო თავის მშობლებთან და მასწავლებლებთან ერთად, აქ გვეხმარებოდნენ დაყრილი ნაგვის პარკების და ასე შემდეგ შეგროვებაში. ხო, ანუ აი ეს სოციალური უპრეცედენტო შემთხვევაა, როდესაც აი ესე რომელიღაცა რაიონის კონკრეტული მოსახლეობა ასე რეაგირებს ეკოლოგიურ პრობლემაზე. და გლდანმა უკვე ბევრჯერ დაამტკიცა ეგ, თუნდაც აქციებზე გამოსვლით, თუნდაც დასუფთავების აქციაზე მოსვლით, თანხის აგროვებით და ნებისმიერი გამოხმაურებით, პირადშიც გვწერენ, რომ რით შეგვიძლია დაგეხმაროთ, რამე თუ იგეგმება მოგწერეთ, მოგვართეთ, გავრცელეთ ინფორმაცია. ანუ ხალხი არის დაინტერესებული და ხალხი არის ჩართული და ხალხი გამოხატავს ნებას, რომ ეს ადგილი გადარჩეს, განვითარდეს და ისევ ხალხმა მოიხმაროს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალიან მახარებს ესეთი გვერდში დგომა. მეც გლდანში ვცხოვრობ და სკოლის პერიოდი ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ამოდიოდი და აქაურობა იყო ძალიან სუფთა. თევზაობდით, ბევრი თევზაობდა, ბუნებაში გამოდიოდა. აი ავიღოთ თქვათ ლისის ტბა. რითი არის ნაკლები? დარწმუნებული ვარ, ბევრი სხვა რაიონებიდან გამოვლენ, აქ რომ აი სუფთა ჰაერი არის, ლამაზი მთები არის, ტბა არც ისე პატარა არის. და რა ვიცი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისე დიდიც კი ამასშტაბით რა. არა ნაკლები ყოველ შემთხვევაში, კი ბატონო. უყურებ, გაცლებ დიდია. კი ბატონო. იმიტომ ქვია დიდი. დიდი ტბა. დღეს მდგომარეობით, რასაც უყურებ, ტბა არის სავსე, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქის მერიას და გლდანის გამგეობას, რომ მიუხედავად იმისა, რომ კერძო ტერიტორია არის, ხო, როგორც ვიცით, ეს ტბა, ნუ არის ეს კაზუსური პრობლემა, ნამდვილად, კი. კი ბატონო, ადგა და GVP-ს დაავალა, რომ წყალმომარაგება გაეკეთებიათ. კი, მედის ბალანსიდან მიდის თანხა, ნამდვილად, ეს ფაქტია. ჩემი აზრით, ჩვენი მოვალეობაცაა, თითოეულ ახლა წეგან გისმენთ და ძალიან სიამოვნებდა, რომ აი ბავშვები, სკოლის მოსწავლეები და ასე შემდეგ, ვისაც რა შეეძლო იმ ბავშვის ეგ ლარი არის, როგორც ჩვენთვის იყოს, ვთქვათ 100 ლარი, ხო? მშობელი რასაც გაატანდა სახლიდან და ჩვენ მოქალაქეების ვალდებულებაც არის, რომ რაღაცა მონაწილეობა მივიღოთ, რავი, მე ესე ვთვლი და ვასულ კობაზისთან ერთად ვარ წარმოადგენელი, ვასუ არის ჩემი კლუბის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ საინიციატივო ჯგუფთან ერთად ფინანსურად შემოვიდეთ გარკვეული თანხით, საკმაოდ სოლიდური თანხით. და გავაკეთოთ ყველამ ეს კეთილი საქმე და გავათევზიანოთ. ისევ ჩვენ თავს გავუკეთებთ. ეს არ არის რომ ვიღაცას რაღაც საქმე გავუკეთოთ. ეს არის ჩვენთვის და მომავალი თაობები. კი. კი და ელემენტარულად ის უნდა მაყურებელი მიხვდება რომ ანუ კეთილი საქმე უნდა გააკეთოს უანგაროდ. მე აქ არც თევზაობა მინდა. კი ბატონო. კლუბი მონადირე. დიახ, ვიცით თქვენ შესახებ. შევკვირვა გული არსებულ ფაქტზე. და გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ და აუცილებლად შევიტანოთ. ძალიან დიდი წვლილი იმედია. ძალიან გვიხარია ეგ ამბავს. ვზნობთ ხალხისგანაც, დანარჩენი სხვა კლუბებისგანაც მოდის ინიციატივები, ყურადღება და აუცილებლად ერთმანეთში გვერდის დგომით აუცილებლად ჩვენ ამ ყველაფერს მივაღწევთ რა. დიდი იმედი გვაქვს ჩვენს. ცალ-ცალკე არაფერი არ გამოგვივა ეს ერთიანი ძალა, როდესაც ვიქნებით ძალიან ბევრ პრობლემას მარტივად გადავწყვეტთ. პირველში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ არ დაიზარეთ და უანგაროდ აი ესეთი დიდი საქმე გააკეთეთ და სხვათა შორის აი მე არც ვიცოდი თუ ტბას ეს პრობლემა ქონდა თქვენი ვიდეოებიდან გავიგე რომ თურმე შრებოდა. კი ბატონო. რომ იშვიათად ვიცეს აკეთხარეს ამოსვლა საქმიანობიდან გამომდინარე და მეც რომ დავინახე რა გული დამწდა ძალიან და თქვენ გორჩი ვართ ყველანაირად რაც შეგვიძლია. შაშანდელ მდგომარეობასთან შედარებით ირაკლი აი წყლის მასა ეხა იძლევა საშუალებას რომ თევზი გაუშვათ. ეხა შაშან ფიზიკურად არ იძლეოდა წყლის მასა. ეს დასკვნების საფუძველზეა ყველაფერი რა დონეზე იყო, რამდენით არის ამოწურა, ეს ყველაფერი გამაკონსტატიქს. ანუ ყველაფერი არის ესე ვთქვათ გამოკვლეული
და ოფიციალურად დადასტურებულ დონეზე უშვებთ იმ თევზსაც, იმ თევზსაც თავის გაშვების პერიოდი აქვს და ასე შემდეგ და ეს არის იქტიოლოგების, გარემოს დაცვის სამინისტროს ექსპერტების და ასე შემდეგ ამ ხალხის ჩართულობა. ხო, ნუ წყლის მასა გვაძლევს საშუალებას. ნებართვა გვაქვს. თევზმა ეს უნდა გაწვინოს. ნებართვა გვაქვს 100%-იანი, კი ბატონო. მოდი ახლა ისიც ვახსენოთ ბატონო გიორგი, როდის გაუშვათ, რომელ თვეში და თქვათ რომელ რიცხვში გაუშვათ თევზი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანი გამოთქვამს ინიციატივას, რომ თქვათ ჩაერთოს და სურვილს კი ყოველთვის კითხულობთ კომენტარებს 70-100,000-ობით ნახვები აქვს ჩვენს ვიდეოებს და დავაანონსოთ თქვათ როდის გავაკეთოთ ეგ კეთილი საქმე. ჩვენი მონახაზით სავარაუდოდ რა თქმა უნდა ეხლა ზუსტ თარიღს დავადგენთ უკვე ამ პერიოდში როცა მიუახლოვდებით. ეხლა როდესაც გავიარეთ იქტიოლოგებთან, გამაკონსალტინგის იქტიოლოგებთან და ასე შემდეგ არაერთმა ექსპერტმა გვირჩია რომ ზაფხულის პერიოდი დაგვევიწყებინა სიცხეების გამო. ფაქტობრივად ჯანგბადიც კი ბატონო. დიახ. და ნუ აი სექტემბრის პერიოდი უკვე ხალხის დაბრუნების თბილისში და ჩვენ ვფიქრობთ ამის გამო ოქტომბრის პირველ ნახევარს. აი ოქტომბრის პირველ ნახევარს გვინდა რომ ეს ყველაფერი უკვე მოესწროს და ნუ კონკრეტულ თარიღს ავარჩევთ უკვე ალბათ დღეებიდან გამომდინარე ერთიანად. ნუ ოქტომბრის პირველ თარიღი ავიღოთ ესეთ მონაკვეთად რა. კი ბატონო. პირველიდან 10-მდე და ნუ დაახლოებით, კი ბატონო. კი, საკმაოდ აგრილებულიც იქნება, კარგი გარემოება იქნება იმისთვის, რომ კომფორტულად ჩავიდეს თევზი წყალში. კი, და ყველა მსურველს წინაზე პირველად როდესაც გავუშვით წინაზეც აბსოლუტურად ყველა მსურველი დავპატიჟეთ. ვინც მონაწილეობა მიიღო, არ მიიღო, ვისაც უბრალოდ სურვილი ქონდა, თუმცა ისე იმდენად ცუდი ამინდი დაემთხვა, რომ ძალიან ცოტა ადამიანები ვიყავით, კარბორბალა, რაღაც სასწაული ამინდი იყო, ნუ თუმცა წარმატებით შევასრულეთ. რასაც პატარა ფორმალური შეკრება გავაკეთეთ, რომ ადამიანებისთვის ინფორმაცია მოგეწოდებია, როგორც აღნიშნე ოქტომბერში უფრო ქალაქი შეივსება, ფაქტობრივად ქალაქიდან გასულია ხალხი რა. და რა ვიცი, დავთქვათ, რომ და აი რაც მეტნი ვიქნებით, აი წარმოვიდგინე რა მაგარია ადამიანი თავისი ხელით რო უშვებს თევზს, ხო ეს არის საშვილიშვილო საქმე, მე ესე ვფიქრობ, ხო? ანუ ადამიანმა ხე უნდა დარგო, ბუნებაში ფრინველი უნდა გაუშვა და ნადირი უნდა გაუშვა და ასევე წყალში უნდა გაუშვა თევზი. მიუხედავად იმისა, რომ მონადირე და მეთევზე ვარ და შემიძლია წავიყვანო, ასევე არის ბევრი რაღაცა, თქვათ, იმდენი მტაცებელი ამოვიღეთ ჩვენ. დიახ. ძალიან მაგარია. მივაქციეთ რაიონებს ყურადღება. სახელმწიფო მომავალში დარწმუნებული ვარ მოგცემს იმის უფლებას, რომ თქვათ ამოვიღოთ კეთილშობილი ცხოველებიც ეს არის ნადირობის კულტურა ელემენტარულად. არის კულტურა თევზაობის, როგორც არის წესი, ეს ძალიან დიდი სპორტები არის საზღვარგარეთ, ძალიან ბევრი დაიჭირე გაუშვი პრინციპი კი ბატონო. საშუალებად ხმარობს ამ ყველაფერს და პირიქით ახალგაზრდობისთვისაც, მომავალი თაობისთვისაც ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, ხო? კი ბატონო, უდაოდ. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ახალგაზრდა თაობა რაც შეიძლება სწორი ცხოვრებით დავაინტერესოს და არა სხვა რაღაც და ეს ერთ-ერთი ჩვენთვისაც არის მაგ ყველაფრის რაც ეს დავამატებ. დიახ. ეს არ არის კლასიკურად ტბაში თევზის გაშვება, ასე ვთქვათ. ეს არის ის ღონისძიება, რომელმაც უნდა გადაარჩინოს ტბა. წყალთან ერთად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თევზი. პირდაპირ დასკვნაში. პირდაპირ, ანუ ევტროფიკაციის შეჩერების სხვა გზა უბრალოდ ამ ეტაპზე არ გაგვაჩნია და წყალთან ერთად აუცილებელია თევზი. და აი რაც თქვი, ფრინველი უნდა გაუშვაო და თევზი უნდა გაუშვაო, ეს შეიძლება ყველამ გააკეთოს, მაგრამ მთელი ტბა გადაარჩინო, ეს ძალიან იშვიათად არა, ალბათ ძალიან უიშვიათად. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში იქნება ერთ-ერთი პირველი პრეცედენტი ძალიან მაგარი საქმე გამოგვივა ეს ერთობლივად. რაღაც არ გაკეთებულა, ამიტომაც მინდოდა რომ ამ კარგ საქმეში მიიღო ძალიან გვიხარია მონაწილეობა. კი, გავამწვანოთ კიდევაც გვაქვს ნერგები შესაბამისი. კი. ნუ ამასაც თავისთავად შესაბამისი კონცეფცია დაჭირდება და ასე. ნუში, ატამი, ეგეთი ნერგები გვაქვს და მოკლედ თქვენ გვერდში ვართ ყველანაირად რა. მანდაც იგივენაირად მიუდგეთ როგორც თევზის საკითხს ოფიციალური კონცეფციის და ნებართვის პირობებში, როგორც ეჟომ აღნიშნა, აი ზუსტად იგივენაირად. რაც შეეფერება ამ გარემოებას. ზუსტად რაც არის იმ გარემოსთვის მაქსიმალურად ვცდილობთ ისეთი ანუ თევზის სახეობები ხო ის არის შერჩეული ხა იქტიოლოგიის მიერ არის შერჩეული და აი ეს გამწვანებაც უნდა იყოს მაქსიმალურად ისეთი რაც მოერგება ამ სივრცეს და რაც ტბის გარშემო თუ ეს ყველაფერი კარგად გაკეთდება. ეს არის მიზანი მთავარი. თავარი მიზანი ჩვენი ტბის იერსა. ჩემი აზრით თუ ამ ვიდეოს ნახავს ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთვება ამ ყველაფერში, 1000 ადამიანი აქ რო მიაყენო და ყველას 5 წუთი თავის ხელით ამუშაო, აქაურობა იქნება ძალიან ლამაზი. აი ტბის მიმდებარე დასახლებაში ვცხოვრობ და მართლა ლისზე დავდივარ ალბათ კვირაში 2-3 ჯერ მაინც რა და ანუ სულ
სულ აი ამის აღნიშვნაში ვარ სულ, ანუ არა მარტო ჩემს სამეგობროში და ძალიან ბევრი ვართ ესეთი რა, ვინც ასე ავდგებით და ლისზე მივდივართ, იმიტომ რომ ნუ იდეალური სიტუაცია რეალურად აქ გვაქვს. არა, აქ გვაქვს, ხო და აი ეს ახლა არა მარტო მეგობრებთან აგვინიშნავს, ნუ ეს ბევრ რაღაცას გამოიწვევს სხვათა შორის რა. მისვლა-მოსვლის ამბავში, ტრანსპორტირების ამბავში, ალბათ ნამდვილად. კი, თელეგდანი დადის ლისის ტბაზე, გავანებებთ იმათ თავს და თელეგდანი ივლის გდანის ტბაზე. ალბათ დიდი ღომით, ხო, რაღაც მომენტში ისინი ძალიან ახლოს არის. ეთესი, თქვა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ ყველანაირი მხრიდან მოსადგომათაც ბევრად მარტივია, კი. ძალიან მარტივია და უცხოელები ამოდიან ციცრავდნენ. კი ბატონო. არ არის ახლა გებულობი რა არსებობს ტბა და მოდიან იმით. კი ბატონო. პავლობენ და და წარმოიდგინეთ ეს რომ ეხა გაპრიალებული ტბა იქნება და მოწესრიგებული. ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ. კარგი დასასვენებელია. რა სავარია მუხტი არ დავარგოთ, თქვენ გვერდში ვართ ოქტომბრის პირველ ნახევარში გავაკეთებთ და ფინანსურად გავსწორდებით თქვენთან. კი ბატონო. და დაანონსეთ თქვათ დღე, როცა უკვე თევზიც იქნება ასე შემდეგ და ჩემს კლუბთან ერთად ამოვალ და გავაკეთოთ ეს კარგი საქმე. მაგაზე კაცო რა. თუნდაც ეტაპობრივად რომ მოხდეს ამ თევზის გაშვება, ხო? რაღაცა რაოდენობა ეს. მაგას დავხვეწავთ. აი მაგ ყველაფერს დავხვეწავთ, კი ბატონო. შეიძლება ერთბაშად ვერ გაუშვათ ის რაღაცა დიდი ფინანსები ვერ შეიკრიბოს, შეიძლება შეიკრიბოს კიდევაც, მაგრამ ასეც გამოდის. ეტაპობრივად შეიძლება რომ შევმატოთ რა შევმატოთ. კი ბატონო, მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ეტაპი მე მჯერა მაგის და ძალიან ბევრი სურვილი არის. უნდა გავაკეთოთ კარგი გაშვება. ახსენე რომ ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრი ადამიანი არის დაინტერესებული და დარწმუნებული ვარ რომ მნიშვნელოვან რაოდენობას აუცილებლად გავუშვებ და ხო ჩვენ მოსახლეობას რომ ეს ერთჯერადი არ იყოს და იყოს ეტაპობრივად სუპერი განგზობადი რა. ეს კიდე რაც უფრო მიუახლოვდებით გაშვების თარიღს, უფრო დავგეგმავთ კიდე ზუსტად აი რო შეამჩნიოთ. კიდე გავაკეთოთ ესეთი ჩაწერები და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე პროგრესის იქნება. მოკლედ, დაგემშვიდობებით დღეისათვის სულ ეს იყო მაყურებელს მიმართავ მაქსიმალური თხოვნით, რომ ვისაც სურვილი ექნება ჩაერთოს და გააკეთოს დონაცია ამ კარგი და კეთილი საქმისთვის. ჩვენ კიდე მზად ვართ ყველანაირად რომ დავაორგანიზოთ ყველაფერი და ამ კარგ ხალხს, რომლებმაც რამოდენიმე წელია ფარხმარი არ დაკარგეს და არ დაყარეს და რაღაცა შედეგამდე მივიდნენ, ჩვენი მოვალეობაა, ქართველი ადამიანის მოვალეობაა, რომ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ. ხო და გავაკეთოთ ეს კეთილი საქმე. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა, აბა, დროებით. მადლობა კიდე